ჩვენ პასპორტი გიკითხება არა ვიცი არა არა ქრომოდის გიკითხეს ამიტომ 2900 მე უკვე შეიძლება გავამბო ჯიგარ ჩვენი საუკეთესო სტრატეგია ის იყო ჩვენ კლიენტებს არ ვეუნებოდით ფასს აი ეს დაუშვით 3 ლარი ჯერ და ცელი შოკოლადი 2 ლარი ნახო For half price, especially today, it's a takeaway. You can take it with you. Three large? Three large. No doubt. No doubt. We're milk, yeah? It's a. Four large, yeah? Four. It's quite a lot. I'm not sure if you're going to do it. I'm not sure if you're ერთი ესპრესო ამბის. Მერე ამ გოგონას კაპუჩინოზე. ძალიან ბევრს შევწირე რომ იმის კაზზე არ თქონა რას ხედულობ და იმიტომ მოდიოდა რომ ჩვენ ვალაპარაკებოდი და რას ხედულობ და ის რომ იყო მეორე ხარისხოვანი. ანუ მე ჩემი აზრი სამლარად არ დავაგდო. ჩემი აზრი არის სამლარად და უშვებ სამლარად. მე აქ რიგი არ მაინტერესებს. ეს მის მე მაინტერესებს რომ ქეში რიგი შოუ დიდი ფული ინტერესია. დიდი ფული სამლარად შემიძლია მოგართოთ ყავა. 3 ლარი? კი ბატონო. 3 ლარი თოლკა. 3 ლარი. ანუ მოდი ახლა კითხე ვინ სვავენ, იმა ძვირია თუ არა 3 ლარი. მომე და მოგიტან. ორ აქ იყავი. მაცა ხურდა მომე რა 50 წეცი. არა მაქ ხურდები. გავქნა კაცი ხარ. გმადლობთ. არ გინდა მომეცი სამლარად მიცემ რა 23 იმის თუ ის კაცო? უკაცრავად 10 ლარიანის ხურდა ხომ არ გაქვს? მარინა. 50 წეცი არა მაქვს. დიდი მადლობა. აქტუალური იყო მანანა რომელიც ზუსტად მაგმის ერთ კანარგოსთან მუშაობდა და მე აშკარად გენდერზე არ მუშაობდი მარტო გული რო არ შეშლო და ამაზე ვიყავი ორიენტირებული და აი ეს სამი ბიჭი რომ ერთ სამი კაპუჩინოთი მოიყანა აღარ მახსოვს გადამიხადეს თუ არა სამბრან გამოვარდა ფული კითხე პროსტა ხო და არ ვიცი დიდი მადლობა დაგველოდეთ აი ახლა იქნება ყველაფერი შენ ყავა ხო არ გაკვდება იმაში გამარჯობა გისმენთ როგორ მიდის აგიდები ფანტასტიკურად თქვენ რას გასინჯავთ იდეური დიდი მადლობა აი შენაბეთ მადლობთ ხო შემოგვაკლდა რძე და წყალი ხელ შოკოლადს ნახევარფასი იტალიური არ ნებავ გასინჯა ჩვენ ხო ფასებიც მაინტერესებს ნახევარფასი მოკლედ თქვენ სპეციალურად გადააც ვიცი ჩვენ გონი როგორც სერვისი ასევე გაყიდების ჩვევით და ჩვენ ყავთ მაყოფილი დარჩი ამერიკანას აი ერთი წამით თქვენ წყალი როცა ჩიქაში წყალი ეს ვისაზნა ვიმას აუ რძე აღარა თქვენ რძით ნებავ თუ რძის გარეშე მე ორი ყავა არა კიდევები ბიჭო ვასე აი ხომ აი ხომ რა ეგ პირველი უნდა გაგეშვა რა შევე ხო მომე მე დააფერე მაგაზე გასასწრებდი რა თქვენ არ გადაუხდიო მე და ხურდა დაუბრუნე და კი ბატონო მე ძალიან ხეს აღიჭარე არა შენგან არაფერი მიხედა ა ნახევარფასი როდოთა მე 4 ფასი როდოთა მე 4 ფასი ხელი შოკოლადი ვიცი არა გაგისინჯეთ ჩვენი ყავა ყავა გამისინჯეთ ჩვენი ყავა გასინჯეთ ჩვენი ყავა რასე და უარსამოთ მეორე გასინჯეთ ეს სხვაგან აი ზოოპარკთან ყავა ჩვენი ყავა ზოოპარკთან გასინჯეთ კი აი ეს იყო ზუსტად ეგ იგი კიდევ გასინჯეთ რამდენად იყიდებ ზოოპარკთან ვარი და ნახევარ არ ნახევარ ვარათ მოყიდე არ მინდა ბატონო არ 99000 მოკლედ. ბულზე ხო არა ეხლა. როგორ მოგეწონათ? მაგარი იყო და. რო გოგოებს ყავა. აი ხო ნებას გამარჯობა იტალიური ყავა. ახალი ხარისხი, ახალი ბრენდი, ძალიან ლიაფია და ამჯერად. თქვენ შეგიძლიათ თან წაიღოთ და მიიქცეთ ზოოპარკში. აგნებას დიდი მადლობა.
Հատմայինց ոտիր սիղթիտ, դա չեն է խավեմ ոգը սախորևի։ Կենք մախատը շամուսով բիսում դա էմուշավա սիտված է կալարգոս պեզվաշամարձան ուզեմ, սխոլ էպս է ուշվալոտ, բիս զով մախշու շամուսով գամուսվել էպս է, ոպերին ու ավասացուխի, դիտ ասե շոբլ է բիթում բավուշեց, կա ասի ջեմն է դա դալ եմ եմ ու ոպերին ու ավիս արմադով ասետ եմ ավալի թույնքում դա Tu bicara ragat sah, akali walau siapa dia armo ini kan, setakat kuat haru itu ya tu nes. Masih nak apa pun. Saya pikir apa cemas, mau gift. Alexandra, klienti minta tu bagi aje mau gift. Aiyah, mana ada sahaja yang jauh dari sini. Kita mau itu, kita ramai kita ada. Kita jipi ani bicara. Kalba tu, sekali kau ada ni, bau kita, bau susu sekali coklati, apa ada sekali coklati ada binda. Moisa. Aku mau kita binda, kawa. Mau berzandi kawa, kasih je, Italiuri kawa. Kehote, kasih je. Kawa, Italiuri, umat Kristus, nak keluar pasal. Hangga datang. Awe kemarin tu, aku ni. Իտայիլի է խալքի։ Ալաս է դաղլի ալբատ միտով չանիրոմ, չէ իտլվա պիզիկ ուրատ աշեմիզլի է իմազ եմետի վիդրե, իմ դեմի վիդրե չեմ ստանակում դլև չէ ուզմի է։ Մեն ռաղաց տոնես է միամախ է բարով ամգունդիս մենեջեր է ավի։ Ես խալխիս դամսախորովացի խորով, չեմ մենգովրեզի դամսախորովացի խորով, ես է մագրատ տավուտեքի տերթմանետիս գոյիչ, ես է ոպ իրոյիչ։ Համաս, վեստինել են թեմ, ռոգոշի ես ուղտ ավոլում։ Կադասարևատ մեջ եմ ուլիա գիտխատ, ուշավ ես ալիանակտի ուրատ, կաղի դորբիս ծերտելի կոնդատ, սո պարպս տիրդապիր, սագմոտ որգանիզը ուլի Մանքանարոմ մելից ասխալդը պեզիս, իկվը գիլի դեն, չամուտի ու դեն ապետախուտ ուրել դեն ուղել ամսանտրի ուղել ավասնը, բագմալտ որգանիսը բուրլի խումթերի պրոցիսը։ Շեմուսավոլի Մեսեգի սերվիսիս դա պրոդուկցիս, պրեզենտացիս, խրիվ դա զոգադատ պրեզենտացիս, դույս մեմ տոտիրով սուստի իղո, մատի մուշաղովա, թումցա սակ մանչտան բեջտալու իղո, մատի գունդուրովա։ Թա հոբրիվատ։ Եսեգի չեմ